კომპოზიტორი, მომღერალი, არანჟირების ავტორი, ბატონი თემურ ყვითელაშვილი. მოგესალმებით, ბატონო თემურ. პირველად ხვდებით ერთმანეთ სტუდიაში და აი ამ საოცარი თქვენი მუსიკით გავხსენით ეთერი, ჩვენი გადაცემისა, ლიტერატურა, ხელოვნება, სულიერება. აი ასეთი გახსნა ჯერ ჩემ გადაცემას არ ქონია, მე მოხარული ვარ თქვენი სტუმრობის და უნდა აღნიშნო თავიდანვე, რომ ბატონ თემურ ყვითელაშვილმა გამოიმუშავა თავიდანვე გიტარაზე დაკვრის თავისებური სტილი და შექმნა ელექტროგიტარის, ასე ვთქვათ, ტრანსკრიფციები, საოცარი ჰანგები. როდესაც მე მის მუსიკას უსმენ, კი აქ ბევრისთვის ცნობილია, რომ მან დაამუშავა ელექტროგიტარისათვის ბახის, მოცარტის, პაგანინის, შუბერტის, რიმსკი-კორსაკოვის, შოპენის და სხვათა სხვა ცნობილ კომპოზიტორთა ნაწარმოებები, მაგრამ მე როდესაც აი ან სევდიანი ვარ, ან ძალიან ცუდ ხასიათს ვარ, ყოველთვის უსმენ, უნდა გამოვკიდე თემურ ყვითელაშვილის მუსიკას და ასე მგონია, რომ აი ბიბლიური დავით წინასწარმეტყველი ფსალტირზე აი ჯადოსნურ ბგერებს აი მუსიკალური ფსალმუნების სახით გადმოსცემს. აი ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ თითქოს იმ საუკუნეების მიღმიეთიდან იმ ღვთიური ბგერების სამყაროში ხვდები, როცა უკრავს თემურ ყვითელაშვილი. აი ეს მინდოდა მეთქვა, მოგეხსენებათ, ეს ფსალტირი იყო ბიბლიური საკრავი, რომელზეც სწორედ დავითმე ფსალმუნემ ეს საოცარი ღვთიური ფსალმუნები შექმნა და ეს ღვთიური მუსიკა, წარმოიდგინეთ, რომ არაერთი როგორც ქართული, ისე უცხოური კლასიკა ააჟღერა ელექტროგიტარაზე და ააჟღერა არა აი ესე რაღაც მდარე, დღეს ძალიან ადვილია და ძალიან ბევრი დიჯეია მსოფლიოში და ათასნაირი არანჟირებები კეთდება, მაგრამ აი ოკეანეში, მე ვიტყოდი მუსიკალურ ბგერათა ოკეანეში, ძალზე იშვიათია ისეთი ღვთიური და დადებითი ენერგეტიკის მატარებელი მუსიკა, როგორიც ბატონ თემურ ყვითელაშვილის მუსიკაა. დღეს იგი ჩემი სტუმარია, მე მიხარია მისი სტუმრობა კიდევ ერთხელ აღნიშნავ,
რომ იგი 1985 წლიდან ითვლება სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო გიტარისტად. ერთ-ერთ საუკეთესო გიტარისტად მას დიდი სიყვარულით, დიდი ოვაციებით აქ სოფლიოს მრავალი ქვეყანა შემოვლილი ძალიან პრესტიჟულ კონცერტებში აქ მიღებული მონაწილეობა და გამოფენებზე მისი სოლო კონცერტებით და მასტერ კლასებით გასტროლებით იმყოფებოდა ისეთ ქვეყნებში როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ინგლისი, საფრანგეთი, გერმანია, ისრაელი და მრავალი ავსტრალია და სხვადასხვა ქვეყნები და ძალიან ბევრ ცნობილ დარბაზებშია ლავალესი, ირიდიუმის და სხვადასხვა დარბაზებში აქ მას შესრულებული და ჩატარებული სოლო კონცერტები არის გინესის რეკორდების წიგნში შესული, როდესაც 30 საათის განმავლობაში განუწყვეტლივ უკრავდა იგი გიტარაზე, ეს ძალიან დიდი დროა, 30 საათი მარტო სკამზე რო იჯდი ადამიანს ამ ფეხზე იდგა, იმას ვერ გაძლებდა. ახლა წარმოიდგინეთ, ესე იგი როგორ უნდა გიყვარდეს, როგორი დიდი ხელოვანი უნდა იყო და როგორი ბუმბერაზის სული გაგაჩნდეს, რომ 30 საათის განმავლობაში გიტარაზე უკრავდე შენთვის შენ მიერ შექმნილ მელოდიებს. არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ იგი გამოდიოდა ისეთი ცნობილი და ლეგენდარული გიტარისტების გვერდით და უკრავდა მათ გვერდით, როგორც არის ალან ჰოლცფორდი, ლეს პოლი, სკოტ ჰენდერსონი, ტომი ემანუელი, მაიკლ ანჯელო, ბატიო და სხვები. მიღებული აქვს შემდეგი ჯილდოები. 1994 წელს მან გაიმარჯვა როგორც წლის საუკეთესო გიტარისტმა ამერიკის შეერთებული შტატებში, ლოს-ანჟელესში და ნომინაცია ფიუჟენში. ასევე 1996 წელს ჩვენთან ხო ეგრეა, ჯერ სხვაგან უნდა გაიმარჯვა და მერე გაღიაროს ქართველებმა. 1996 წელს მერე აქაც მიანიჭეს ყველაზე დიდი გიტარისტის წოდება. 1998 წელს ღირსების ორდენის კავალერით დააჯილდოვეს. არის ახალციხის საპატიო მოქალაქე 2013 წლიდან, ასევე თბილისის საპატიო მოქალაქე 2013 წლიდან, ისრაელის სახელმწიფო საპატიო სიგელი 2018 წელს გადაეცა, ასევე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს საპატიო სიგელი 2019 წელს არის 9 სოლო ალბომის ავტორი. აი ეს მოკლე ბიოგრაფია და ვრცელი ბიოგრაფია რო ჩამოთვალოთ, ძალიან შორს წამიყვანს ეს გადაცემა არ იყოფა, მაგრამ ყველაზე მთავარი მინდა აღვნიშნო, რომ 22 ოქტომბერს ბატონი თემურ ყვითელაშვილის ვარსკვლავი ეხსნება ფილარმონიასთან, ფილარმონიის წინ, ყველას ვეპატიჟებით და იმართება მისი დიდი სოლო კონცერტი. ანუ 22 ოქტომბერს ფილარმონიის წინ იხსნება თემურ ყვითელაშვილის ვარსკვლავი და იმართება მისი სოლო კონცერტი. ეს იქნება დიდი ზეიმი და დიდი ტრიუმფი ნამდვილი ხელოვნებისა, ნამდვილი მუსიკისა და ჩვენ ვეზიარებით აი ამ დიდ მუსიკას, რომელსაც გვთავაზობს ბუმბერაზე ხელოვანი, შესანიშნავი შემოქმედი და რაც მთავარია, დიდი სულის კაცი, დიდი ადამიანი ბატონი თემურ ყვითელაშვილი. ეხლა მე ნელ-ნელა დავდუმდები რამე თუ ჩვენ მოვესმენთ მის ჯადოსნურ ჰანგებს, მაგრამ რამდენიმე სიტყვის ალავერც გადავალ ეხლა, სუფრაზე არ ვაქტორი, ჭიქით გადავიდოდი ალავერც, სიტყვის ალავერც გადავდივარ, მე ასეთი სტილი მაქვს ბატონ თემურ ყვითელაშვილთან. მე მინდა პატარა ბიოგრაფიული შტრიხები, მცირე ბიოგრაფიული შტრიხები, მე ვიცი რომ ძალიან უყვარხარ მაყურებელს, ძალიან უყვარხარ ქართველობას, ძალიან უყვარხარ ჩვენ საზოგადოებას. მე როდესაც ჩემ სტუდენტებს ველაპარაკები ხომ, მე ვესაუბრები მუსიკაზე, არ არსებობს ალბათ ჯგუფი, არ არსებობს ალბათ სტუდენტები, რომ არ თქვან თქვენი სახელი და გვარი და არ იყვნენ მოხიბლულები თქვენი მუსიკით და მე მიხარია ეს, რომ ისეთი როდესაც ჭეშმარიტ ხელოვანს აფასებს ახალგაზრდა თაობა, ეს გასახარია, იმიტომ რომ ხვდებით ჩვენ კიდე სხვადასხვა მიმდინარეობს, რომელსაც შეიძლება ხელოვნება საერთოდ ვერ დავარქვა. პირველი შეხება როგორი იყო თქვენი გიტარასთან? აი ვინ მიგიყვანათ პირველად გიტარასთან და როგორ აიღეთ ხელში აი ეს საკრავი? ბატონო, პირველში უღრმესი მადლობა სტუდიაში მოწვევის და უღრმესად ასეთ თბილი სიტყვებისთვის. მე ძალიან მადლობელი ვარ ასეთ დახვედრისთვის, უღრმესი ისე მე არ ვარ პირველად
ამ ტელეკომპანიის ობიექტივში და ყოველთვის ჩემი სამეგობრო ეს ხო ძალიან დიდი ხნის წინ ისეთ მაშინ იყო საბჭოთა კავშირი მე დავიბადე საბჭოთა კავშირში და ახლა გამომდინარე ქვეყანა თვითონ იყო დაკეტილი ქვეყანა ანუ არანაირი ინფორმაცია არც ხელოვნებაში აქ აუდიო სანოტო თუ ვიდეო თუ ასე შემდეგ არანაირი ინფორმაცია არ მოიპოვებოდა და წარმოიდგინეთ როგორ რის ფასად უჯდებოდა ადამიანს რომ რამე ინფორმაცია მოგვეძია რაც მე გავაკეთე და რაც ესე მე ვარ თვითნასწავლი მე ხო გითხარით არც ერთი კლასი მუსიკალური განათლება ანუ წარმოედგეთ რომ ნულიდან ყველაფერი თან ჩემი ხასიათიდან და პრინციპებიდან გამომდინარე მე დღესაც შეკითხვების დასმა არ მიყვარს საერთოდ და ზედმეტები არაფერში ზომიერება ყველგან და ყველაფერში ჩემი დევიზია და ამიტომ ძალიან ძვირად დამიჯდა ეს ყველაფერი ძალიან რთულად იმიტომ რომ მოგეხსენება ცხოვრება ძალიან რთულად არის მოწყობილი უსამართლოდ ძალიან ეშმაკს არ ზინავს და მოდი თქვა რომ ვაწყდებით უსამართლობებს და ძალიან ბევრი უსიამოვნო ფაქტებს და ჩემ შემთხვევაში ასე მოხდა იმიტომ რომ მე ხა мама ადრე გარდამეცვალა ძალიან 17 წელს ვიყავი ფაქტურად არ ცხოვრობდით ესე არ გადაგვდიოდა ჩვენ ძალიან მოგზადებულად ძალიან მოგზადებულად აქედან გამომდინარე ჩემს არც არავის არ ეცალა მოდით ასე თქვა და მე შემიძლია თქვა რომ ფაქტურად ობლობაში იზრდებოდა გამოდის ისე რომ მე უბრალოდ აი ძალიან მით უმეტეს კიდევ ხასვებ ჩემი ხასიათიდან გამომდინარე მე ვერაფერს კომპრომისი საერთოდ არ ვიცი რა არის განსხვავებით კარგი გაგებით ვლაპარაკობ რა თქმა უნდა და ძალიან მიჭირდა ახალხთან აი უბრალო დარღვევაზეც კი მეშლებოდა ნერვები, იმიტომ რომ ვერ ვიტანდი უსამართლობას და აი დაგვიანებას, ელემენტად დაგვიანებას და რაღაც აი უდისციპლინოს და აი ადამიანის სიტუაციას უწყვეტს არ შეასრულებს. ანუ აი უამრავი რაღაცა. ანუ სუმიდა თქვა და ეხლა ვიზახ, რომ არა მუსიკოსის სტილით ცხოვრობდი მე აი დღესაც არა. არტისტის ცხოვრება ეს სხვა თემაა. შე მე უბრალოდ ეს არის ჩემი პროფესია ქანდა ვიზა, ჩემი ცხოვრება. ეს უდა სხვა რამ არის. არის ადამიანი, რომელიც მიდის სამსახურში დაუკრას თუ იმღერებს თუ ან აშენებს თუ დახატავს ეს სხვა თემა, მაგრამ როცა შენ 24 საათი ამიცხოვრობ, ეს სხვა თემა, მაგრამ ჩემს მაინც ღირებული მაინც ყოველთვის იყო და დარჩება ჩემი სულიერი, ჩემი ასე თქვა, ჩემი ცხოვრებისადმი, ჩემი მოქალაქეობრივი, ანუ და ჩემი პრინციპები და ჩემი ცხოვრების წესი, რომელთაც ჩემი დევიზი არის, რომ უნდა ვიყო მე, უნდა ვიცხოვრო, უნდა ვიყო სასარგებლო, უნდა ვაკეთო ჩემი საყვარელი საქმე და ამით უნდა ჩემი მოგზაურობული აგური. Ну, მოკეთ ასეთი პრინციპები, რა თქმა უნდა, ძალიან მიჭირდა. Да, ახლა გამომდინარე რა არის ეს მოვიფიქრე ჩემი ფორმის მედიატორი. დავიყინე ხელით ხელი მე თვითონ გიტარაზე, ეს ურთულისი რამ გახლავთ და მოვიგონე ჩემი სავარჯიშოები. ანუ ფაქტურად დასას უკრავ მე. მე სტუდენტებსაც როცა მასტერ კლასებს ვატარებ სოფლის მაღალ ქვეყანაში, სულ ვეუბნები რომ გიტარაზე დაკვრა ადამიანმა რომ დაიყინოს ხელი დაუკრას და არ ქონდეს პრობლემები, ადამიანმა დაიცოდეს თავის ორგანიზმი და თავის ხელი უნდა ეცოდეს კარგად. იმიტომ რომ რაც შეიძლება ჩემთვის იყოს სასარგებლო თქვენთვის არ შეიძლება ხან პირიქით. აქედან გამომდინარე აქედან მე ბევრ რაღაც ვაანალიზებდი საერთოდ ხდება როგორ ხდება და გიტარის დაკვრა და საერთოდ თეორიულ მასალაზე და პრაქტიკულ მასალაზე წარმოიდგინეთ მაშინ ფირფიტებს რომ ეძახდეთ ის ფირფიტები არ შეიძლება და მაშინ ყველაფერს ფასი ქონდა მოდით ან კაი გაგებით აი ერთი დიდი პლუსი კი იყო ისეთ ახლა ძალიან ლანგაზე მოსთმეულია და უთორო ჩართოთ ნებისმიერ ინფორმაციას მოიძიებს მაგრამ რაც არის აღარ უნდა ეს ყველაფერი მაშინ აი მოწყურებული ადამიანს უფრო რაღაც უფრო ფასობდა ყველაფერი ყველაფერმა დაკარგა ფასი. არც აღარ გაგება ასეოს, აღარ ნამუსი ასეოს. აღარ ადამიან არ ფეღრასოს. ხა მე ხშირ შემთხვევაში ვიზახე თორე რა თქმა უნდა, მადლობა გვაქვს რომ თათასე არ არის თორე მაშინ დავიღუპებოდი. და ახლა გამომდინარე აი ამ უკომპრომისომობ და ამ თუნდაც არამუსიკალურმა განათლებამ და შემდეგ მე რა თქმა უნდა მივიღე დამოუკიდებლად ეს განათლებას, მაგრამ სწორედ ახან ჩემში გავატარა ეს ყველაფერი. აი ამან გამოიღო ის შედეგი სწორედ როცა რასაც ქვია ინდივიდუალობა, საკუთარი ბგერა და საკუთარი მიდგომა საერთოდ და საერთოდ თვლი რომ ადამიანს თავისი მიდგომა და პრინციპები და კონცა არ მარტო ხელოვნებაში, არამედ ჯერჯერობით როგორც პიროვნებას უნდა კონცა შენი პრინციპი რა თქმა უნდა, ჯერ თავი შენი ხაზი უნდა კონდეს რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ხაზს მე ვეძახი რა თქმა უნდა, არა იმ ხაზს რომ მე ესე მომწონს და ესე კარგი, არც ერთ შემთხვევაში. პრინციპები ისეთი უნდა იყოს, რომელიც ელემენტარულ სტანდარტებს აკმაყოფილებს ეს ერთი. Да, а когда რო გადის ადამიანი, იწყება სხვა ცხოვრება. იქ უკვე იქაც კანონის ფარგლებში და ადამიანის ფარგლებში უნდა იმოქმედო, მაგრამ კეთილი ადამიანები რა შეიჭრებიან ხშირად, რომ ისინი თვლიან, რომ რახან ვიღაცა ნიჭიერიან, რაღაცაში მაგარია, უნდა ვაპატიოთ. არა, კანონი ყველას თანაბარი უნდა იყოს. ეს თუ ახსურდება, მაშინ ვიცხოვრებთ კარგად, თორე თუ იმას ეპატიება, იმიტომ და ამიტომ მაშინ ეს არ ვარ გასი, იმიტომაც ვაწყდებით პრობლემებს. აქედან აი ეს ამ პრინციპებით მოვდივარ მე და თვლი რომ ის, რასაც ქვია შემოქმედებითი მიდგომა, ინდივიდუალური მიდგომები და ხედვები გამოვიშავე ჩემით. და ეს არის ფასეული ჩემის აზრით. მე ხალ როგორც გვიგა აღარ ვარ პატარა ვიტი და ამიტომ რო გადავხედავ უკვე საერთოდ სოფლიო ხელოვნებას, საგიტარო თუ არამატო საგიტარო ხელოვნებას, ფასდება ის ადამიანი თუ როგორ ხედავს თვითონ ამას, არა
აღებულს და გადაღებულს და კოპირებულს, არამედ შენ როგორ აზროვნებ კონკრეტულ შემთხვევაში, ან როგორ თხზავთ თუნდაც როგორ წერ მუსიკას. ამიტომ ეს ალკეს ალაპარაკეთ, მაგრამ ვთვლი იმას, რომ დამოუკიდებლად და უკომპრომისო ცხოვრებას, არამარტო ხელოვნებაში, არამედ ცხოვრებაში, საერთოდ პირდა ცხოვრებაში და ყველა სფეროში ადამიანი აღწევს აი ვთვლი სულიერ კომფორტს, ასაც ქვია, აი ის როხარ შენ, როხარ შენ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საოცარი სულიერი არეალი წარმოგვიჩინეთ ახლა. დიდი მადლობა. მოსემალდება. მოსეთა. ახლა ეს თქვენს ნებართეთ, მე საერთოდ მადლიერი ადამიანი ვარ და ყველა გაკეთებული სიკეთე მახსოვს, თუ კი იმის შემდეგ სიკეთე გავაკეთებია. აი თუნდაც 50 თუნდაც მე ახლა არა ვარ 63 წელიწადში ვარ და აი თუნდაც 55 წელს ისაც არ გაიცი ის მახსოვს სიკეთე. და მე მინდა ახლა ამ კონცერტთან დაკავშირებით მოგახსენებათ, რომ ერთია თქვენ იყო ხელოვანი, მეორეა ქონდა თქვენი კონცერტი, მესამეა ზათიყოთ კონცერტი და მეოთხეა გეკნებათ საშუალებას წასდგეთ. ეს ჩემი 1000 სოლო კონცერტია, ძალიან ვამაყობ ფილარმონიაში, ეს სერიოზული ციფრია. მაგრამ სხვა რამე მინდა თქვა. მე მინდა უღნესი მადლობა უთხრა. მე საერთოდ ისე მიცხოვრია ეს ხორება, რომ მე არავისთან სიახლოვე არ მაკავშირებს. მე ძალიან დისტანციური ადამიანი ვარ და ესეც უნდა იყოს, უბრალოდ ყველა თავის საქმეს უნდა აკეთებს. და ხედავობაში მაგ რახან ესე დისტანციური ხარ, შესაბამისად ცხოვრებას გასაგებია რთულია, ვიდრე ვის არ არის დისტანციური. მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა უღნესი მადლობა უთხრა საქართველოს კულტურის მინისტრს, ქალბატონ თეატროლოგიას და კულტურის სამინისტროს. ბატონ კახაკალაძეს და თბილისის მერიას. თბილისის საქართველოს კულტურის პალატაზე ბატონ დავით ოქიტაშვილს. ალექს პრომოუშენს ბატონ ალექსანდრე ლოთქმაძეს და ბატონ გია მაჯგალაძეს. და უნდა დავასახელო აუცილებლად კონცერტის რეჟისორი არის ეს იგი ნიკა შველიძე, ბატონ ნიკა შველიძე. გვანცა მეფარეშვილი არის ვიდეოგრაფიკოსი და დიზაინერი არის ბატონ ზურაბ მიმინაშვილი. რატო თქვენ ეს ყველაფერი? იმის გამო რომ რომ არა ეს წრე და ეს შემოქმედებითი ჯგუფი ძალიან ძნელი იქნება, მე ყველა თავის საქმეს აკეთებს. წარმოგიდგენთ, მე ახლა რა თქმა უნდა, ჩემთავში ახდება, წარმოგიდგენთ ამ ყველა კონცერტი ამდენი, ხო? მაგრამ მე მიხარია, რომ ყველა თავის საქმეს დაკავები და რეპეტიციები გვეწყება საცაა და აი ამ სარგებლო შემთხვევით აი ამ ადამიანებს ყველას მინდა უთხრა უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ უნდა თქვა ის ამბავი, რომ ხშირად ხდება, როცა რაღაცა პრობლემა წდება ძალიან დიდი, აი რა ვთქვა, არ მითხარ სიტყვა ხარ, მაგრამ აი როცა ძალიან ბერს იქნება დარეკონა და ჩალე. მე მაგის კაცი არა ვარ, ეგა მე არავის არაფერს არ ვთხოვ და ხო ცოტა ჩემი საყვარელი დევიზია რა, არ შეუძები და არ შევიძრო, რა მაგათ მე ჩემი ცხოვრებით დავდივარ. და ეს ყველაფერი მოხდა ძალიან უმტკივნელად, მე მითხარ ვთქვა, რომ აი ეს დაფინანსება, რაც არ ჟდება, ეს ძურისიამონება ეს ყველაფერი და დანარჩენი უკვე ჩვენ ხარისხზე ვართ, ორივე ყოველ ხარისხზე ვიყავი ორიენტირებული და აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ და დიდი იმედი მაქვს, რომ კონცერტი ჩაალის მაღალ დონეზე, იმიტომ რომ მე ეს თემი ხასუსა ჩემი ცხოვრება და არა მე ხალხ დღეს არ მომიდა ამის გაკეთება. თერის ხოლმე მას ვაკეთებ და ეს მიყვარს და ჩემი მოწოდება, იმიტომ შენი სიცოცხლის აზრი აუცილებლად. აუცილებლად. მე მაინც ისე უბრუნდები კითხვას, აი გიტარის სიყვარული შენთან საიდან მოვიდა? ესე იგი, საერთოდ ცხონებული ჩემი მშობლები მეუბნებოდნენ, რომ როცა ვისმენდი მუსიკას, თვალებს ხუჭავდი, ვითიშებოდი, რაღაც ისე განვიცდიდი ძალიან. ისე ოჯახში ჩემი ძმა ის სამაკორცრო ეძახეთ, სამაკორდიანი დაკვრა, ესე თავის როგორც ყველა უკრას, ისე რაღაც, მაგრამ ხედულობაში მაქვს, აი არავისგან მეთქე არაფერი მისწავლია, წარმოგიდგენთ, აი ჩემი ხელის, აი ყველაფერი, აი ნულიდან და ხშირად ესე იგი ველოსიპედის გამოგონებას გამომდიოდა, იმიტომ რომ ესე იგი შეიძლებაოდა რაღაც სახელმძღვანელოში ჩაგეხდა ელემენტები გენახა, მაგრამ ისიც უნდა თქვა, რომ იმ პერიოდში ეს მიმდინარეობაც არ ისწავლებოდა, მოდი ესე ვთქვი, იმიტომ რომ მარტო ეს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და ინგლისში შეიძლებოდა ეს, მაგრამ ჩვენთან დაკეთებული თავიდანვე აღნიშნე, რომ ეს არის საოცარი სტილი, რომელსაც მართლა ინდივიდუალურობის 75 წელი და ბატონ ვაჟა 75 წლიდან აი ეს ქართულები ფალიაშვილი, ფალიაშვილი დოლიძე რაღაცა საცეკოვების 75 წელს პირველ მე დავიწყე ქართულების დაკვრა გიტარაზე და ესეც ეს უკვე სიახლე ეს უკვე სიახლე მაშინ მახსოვს რომ გამოვშვი პირველ ეკრანზე მე მინდა თქვენი დამოკიდებულება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან სიამონებით სიამონებით ავე მარიას აი ეს მინდა ისეთ რა არის მე აი ბედი საინტერესო იქნება ბედნიერი ადამიანი დიდი მადლობა ძალიან უმოსი მადლობა ამ შეკითხვის ეს მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ აღიარეს სოფლიო მასშტაბით ყველა ლეგენდამ და ყველა ლეგენდასაც სტუმარები ვიყავე საპატიო სტუმრის სტატუსით დაკრულმა ყველა ეს დარბაში ყველა ბრედის სახე, ნუ ბამ ბევრი რაღაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ როდესაც სულ ვიწყებ იმით, რომ რაც არ უნდა წარმატება ქონდეს საზოგადოებრივ ჯენშას ქვეყანაში, მე ახლა იმით ვამაყობ, რომ მე 13 კონცერტი მაქვს დაგახარო, ხო, ჩვენს კალახში და 1000 მაგათ მიხარია და ბედნიერება, რომ ჩემი შემოქმედება ძალიან უყვარს, უწევდა და უნეტარეს
ილია მეორეს. მე არ დამოვიწყდება ის დღე, როდესაც უწმინდეს ნეტარესმა ერთჩვენა დღეს გამოთქვა სურვილი და მითხრა რომ ავემარეს ხომას შეასრულებდიო მითხრა და მე ვუთხარი რომ იცით მეთქე თქვენთვის არაერთ გზის მეთქე შესრულებ მას არა ის ავემარე არა მე ხო შუბერცაც ვასრულება როგორც ავემარე რომელიც ძალიან უყვარს ჩვენს უწმინდეს და უყვარს ძალიან ჩემი შესრულები და ის უბერტურა რომელიც მე ბავშვობიდან გიჟდებოდი ამ ნაწარმოებზე მითხრა რომ არა ეგ არა მაგაზე გიჟდებიო და ყველას ვასმენდი მაგრამ აი ჩემიო და მე ვუთხარი რომ მიუხედავ ჩვენი ახლო ურთიერთობისა მე ვერც გაგიბედეთ მეთქე რომ ეს აი მე წარმომიდგენია როგორი გამოვა და სწორედ აი მომენტში ესე იგი დაიგეგმა ამის დამუშავება და შემდეგ ეს მე დავამუშავე გიტარისთვის და სწორედ ჩემ სოლო კონცერტზე ეს DVD და აუდიო ალბომში შევიდა ეს ვერსია და მისი ლოცვა-კურთხები და მისი სურვილით შევასრულე მე და ძალიან მიხარია რომ ასე უწმინდესი ყავს რომელსაც მე უწმინდეს და უნდას მინდა უსურვო დიდხანს წესხო და ჯანმრთელობა და უნდა გითხრათ რომ ესეთი მრავალმხრივი ნიჭიერი უწმინდესი რომ ეს მე გაგახაროს აი რა საოცარი ფანტასტიკური ადამიანი და საოცარი ამბავი მოგვიყვა ჩვენს კათოლიკოს პატრიარქზე უწმინდესსა და უმეტარას ელია მეორეს და მოდი მოვისმინოთ მასე თემურ მოვისმინოთ სწორედ ავე მარია
ჩვენ მოვისმინეთ საოცარი შესრულება პატრიარქის ავე მარიასი. დიდი მადლობა რომ დაახარეთ ჩვენი პატრიარქი და საზოგადოება და მე არ შემიძლია არ აღნიშნო რომ თავდაპირველად აი ეს მუსიკალური ბგერები მე მეგონა სიმღერით ვიღაც მღეროდა. თურმე სწორედ აი ეს ბუმბერაზი გიტარისტი თემურ ყვითელაშვილის ჯადოსნური ბგერები იყო, ესე იგი როცა ამობენ ხოლმე რომ საკრავს, აი გიტარას ალაპარაკებს, ეს შეიძლება თემურ ყვითელაშვილის დაკვრაზე ვთქვათ, რომ ესე იგი ვერ გავარჩიე თუ შეიძლებოდა გიტარის ბგერის აი ამ დონეზე აწევა, რომ ადამიანის ბგერას არაფრით არ ჩამორჩება და ჩვეულებრივად ესე იგი გონია რომ აი მართლაც გიტარა საუბრობს. თან საუბრობს, აი ეს იყო ჯადოსნური საოცარი ჰარმონიული რაც თავარია მუსიკა. დიდი მადლობა ამისთვის. მე მინდა კიდევ ერთი შეკითხვა გადმოვიდე თქვენთან, ჩვენ აქ ჩამოთვალეთ, რომ თქვენ არაერთ მსოფლიოს ცნობილ გიტარისტთან, შემოქმედთან, ხელოვანთან ერთად გიმოღვაწევიათ, გამოსულ ხართ არაერთ ცნობილ სცენაზე და კონცერტები და ასე შემდეგ. აი რა სიტყვით ამ მომღერლებზე, აი მსოფლიო დონის გიტარისტებზე, ვისთანაც თქვენ მეგობრობთ, ვისთანაც თქვენ გიხდებათ შეხვედრა, კონცერტების გამართვა, შემოქმედებითი ურთიერთობა კონკრეტულად. დიდი მადლობა. იცით რა არის, აი რა როგორ არის ცხოვრება ხო, რა საოცრებებით არის დაწერული ჩვენი ცხოვრება ხო, მოულოდნელობებით. აი ვიზაც წარმოგიდგენთ ბავშვებიდან ვისაც უსმენთ, გიждდებოდი საერთოდ. აი ჩემი არ ვიცი, უსაყვარლესი კარგი. საოცნებო ის. საოცნებო, აი საოცნებო ადამიანებთან მოხდი როგორც საპატიო სტუმრის სტატუსით მათ კონცერტში. წარმოგიდგენიათ, ისეთ რომ გიტარისტებს ვაპარაკობ, არა კარგ და მაგარ გიტარისტებს, ლეგენდებს, აი მით შეცვალა საერთოდ მიმდინარეობები ხო, აი ხა იგივე ალან ჰოლცი, იგივე ლესპოლი, მაგათ ლესპოლის გიტარაზე მე მთელი სოფლიო უკრავს მაგის მოდელის გიტარაზე და მაგას დავიყავი სტუმრად 2006-ს ნიუ-იორკში. ანუ ალან ჰოლცი ესე იგი, ესე იგი ტომ მემონეს, სკოტ ანდერსონი, მაიკლ ანჯელო ბატიო, ნუ ჯორჯ ბენსონი და ნუ უამრავი ხალხი რომის ხელოვნებას ვეთაყვანებოდა დღესაც რა თქმა უნდა იგივე მიდგომ განწყობა მაქვს რა თქმა უნდა. მაგრამ სამართალმა პურიჭამა ერთი მხრივ ისეთ ბატონო ჟონ დაგითხრათ რომ ვთვლი რომ მე არასოდეს არ მიჩქარია და არაფერზე არ გავგვიჟებულა ისეთ არის რაღაცა ადამიანის ყაურბის თვალი გული ავიც ყველაფერი მე ხა ეს არვის ცხოვრების განჯის უფლება არა ყველა საქმეთ უკეთეცის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მოვდივარ რაღაც აბსოლუტურად განსხვავებულად, კარგად ცუდად ეს ხომ უნდა თქვას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არაფერს არ გავგვიჟებიარ მათ ასე ვთქვათ, ხშირად ვიღაცებს თავში რაღაც უვარდებათ, უნახავის რაღაც გამოთქმა არსებობს, უამრავი რაღაც არსებობს აქედან გამომდინარე. წერან მეცნაურა ეხლა თქვენ საუბარში რომ ბძანეთ რომ ზომიერება ყველგან ცხოვრების ოქროს წესს ატარებს. აბსოლუტურად, ეს არის ყველაზე მაგარი გამოგონება, ზომიერება ყველგან და ყველაფერში. აი დელფოს ტაძარზე რომ წერია რომ ხო, და წარმოვიდგინეთ ახლა რომ აი ამ პრინციპებით წამოსული კაცი, აი ესეთი ცხო, ასეთი ხასიათის კაცი როგორც მე ვარ ახლა. არა ვარ ადვილი შეიძლება, იმიტომ რომ არ მიყვარს არაფერს დარღვევა და არც თვალს ხუჭ და ვერ გავუ არ გავიღიმე. ზედმეტი გაგემება არ მიყვარს ახლა რა თუ არ არის გასაღები ახლა ხო? ხო და აქედან გამომდინარე ამ ცხოვრებაში ძალიან ბევრი სიცოცხლეს გადავიტანე და გავდივარ, მაგრამ აი რაც კი რაზეც შეიძლება იოცნებოს სოფლიოში, სოფლის მასშტაბით ადამიანმა ეს ყველაფერი მივიღე მე ძალიან კარგად და სწორად. სწორად და აი ყოველგვარი როგორ გითხრათ, აი მომივიდა, კარგად მომივიდა ყოველგვარი. თქვენი შრომიდან გამომდინარე, მოგივიდა რა, თქვენი შრომიდან, თქვენი დამსახურებიდან, თქვენი ოფლის ღრიდან, თქვენი მოთმინებიდან და თქვენი ენერგიის ხარჯიდან გამომდინარე. ხო და რა ვიცი, მადლობა ღმერთს, მე ეს მინდა თქვა ახლა. ისეთ რა არის, მე ასეთი დასკვნა გავაკეთე, რომ იყო პიროვნება, იყო ხელოვანი და ქონდეს ფული, ეს გამორიცხეთ რა. მე მაგათაც მე ჩემთან შეიძლება დავასკვნე. ამიტომ ფული სხვა თემაა რა. ადამიანი ფულში შოვის ამდესაც უნდა იმდეს, ოღონდაც შემდეგ დაჭება თავის თავთან უნდა თქვას, უღიდა თუ არ უღიდა და როგორი შოვა, ეს კი სხვა თემაა. მაგრამ არავის ფულს არ აუწევთ და ყველამ თავის საქმეთ უნდა, მაგრამ ადამიანი თვითონ იჭერს თავის დროს და პასუხს თვითონ აგებს. ახლა გამომდინარე ვერავის მრჩეველი ბევრი ხნ, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მაგათაც ყველა ფულს მაინც ვერავინ ვერ შოვის, მოდი ეგ ესაუბრო. ახლა გამომდინარე მე ვთვლი რომ ადამიანი უნდა ცხოვრობდეს, ჩემ თავზე ვიძახი და არავის არ უსწავლია არაფერს, რომ
რაც არის, ეგ არის, რა უნდა იკმაროს დაკმაყოფილდეს და ბედნიერება მგონი ვისთვის რა არის და წარმატებას ვისთვის რა არის, ეგ ძალიან სადავო თემაა და გამარჯვებას ვისთვის რა არის, ეგ სადავო თემაა. აქედან არ დაობენ, მაგრამ მაინც მივიდივარ ტიკადე, რომ წესიერება მაინც და პატიოსნება და გულწრფელობა ამას ვერ დამალავს ვერ ამინ. კონცერტებზე ადამიანი როცა გამოდის, იქაც მაყურებელი ყველაფერს გზნობს. Artisti, როგორ მოდის, როგორ გამოდის, გულწრფელია თუ არა, როგორ მოდიოდა, როგორ გამოიარა ეს გზა. იმიტომ რომ არტისტი შეიძლება ესე გამოვიდეს, რაღაცა ტრაგიკული როლი შეასრულოს, მაგრამ მაყურებელმა შეამჩნიოს, რომ თქვა, ნიანგის ძემლებით ტიროდა. აი, როგორი ჟესტიკულაციები წარმა განახორციელოს და რაც არა. მაინც ნაღდე ყველაფერში. ეს წრფელე. ეს ყველაფერში. არა, ხელოვანისა ის აბსოლუტურად კარგად ჩანს. შეიძლება დროებით დამალო, მაგრამ არა, მაინც ადამიანი ფიქსირდება, არა 24 საათი მაინც ვერ ითამაშებს ადამიანი. აქა და გამომდინარე შეიძლება ტრანსპორტში, ქუჩაში, მაღაზიაში ისტალგზე დააფიქსირებს ადამიანს, როცა ლამაზად ლაპარაკობ და გუშინ ადამიანი ტელევიზიიდან პრესით და უცოდ ჩვენ ხედავთ ქუჩაში ჩვენ ეს დღეს სადღაც ადამიანს და შეიძლება ესეთი იმედგაცრუება მქონდა მე უამრავი იმ ცნობილ ადამიანებზე, რომ ესე ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდ, მაგრამ ეს მათი არჩევანია, უბრალოდ ჩვენ ჩვენი დავასკვენით, რომ თურმე ესე არ ყოფილა. მაგრამ ეს მისი პრობლემა ხო არ ყოფილა. მართალია. მე მინდა ახლა თქვენი თითოული სიმღერა, თითოული მუსიკალური ნომერი, კიდათ აი წეღამ ბძანეთ, რომ როცა უსმენდიო ქართულ მუსიკას, ესე იგი, აი ვითიშებოდი, თვალებს ხუჭავდი და სხვა სამყაროში გადავდიოდი და მართლაც თქვენ პირველად ააშღერეთ, ესე იგი, დაისი ფალიაშვილის და ეს იცით სხვა წახნაგებიდან დაგვანახეთ აი ამ ქართული კლასიკის ბწყინვალება. ისეთი წახნაგები და ხლა საქართველოს ბევრი ცნობილი მუსიკოსი ცხოვლია, ბევრი ცნობილი დირიჟორიც, ბევრი ცნობილი ხელოვანიც შემოქმედის, მაგრამ ის რომ აი ამ დიდ ვარსკვლავეთში შენი ვარსკვლავი გააბრწყინო და ჩანდეს რომ თქვან ის მარტო ის კი არ არის, რა თქვა, აი გაიხსნა ფილარმონიასთან თემურ ყვითელაშვილის ვარსკვლავი, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს შევახცენო, რომ 22 ოქტომბერს იხსნება აბსოლუტურად დამსახურებულად, მაგრამ აი ზეციურცის კაბადონზე, რომელსაც ჰქვია ქართული ხელოვნების ცა, მარადიულად იფწინებს თემურ ყვითელაშვილის ვარსკვლავი, იმიტომ რომ გამორჩეულია, ინდივიდუალურია და აი ის სიწრფელე, ის სისპეტაკე გააჩნია, რომელიც აუცილებელია ჭეშმარიტი ხელოვანისათვის. და აი ამ ქართველობაზე მინდა სწორედ ვისაუბრო. აი თქვენი ასრულებთ საოცრად მართლაც აი ცაბაძის ლაღიძის განთიაც პაპატიეთ. ლაღიძის განთიაც და ეს თქვენ ამ თითოულ ბგერაში ისე ჩანს ქართული სული, აი წეღა როგორც ავე მარია შეასრულეთ, თითქოს ქართული სული ლაპარაკობს, ქართული სულის რაკრაკება და მიუხედავად იმისა, რომ აი დღეს მე მინდა ჩემი ძვირფასი მაყურებლის გასაგონა თქვა, დღეს როდესაც ესე განდევნილია ჩვენი უძველესი ქართული ენა და ყველგან შემოვიდა თქვა ინგლისური, სხვა ენები, რაღაცა და ამ პატარა ერის ეს ჯადოსნური ენა, რომელსაც თავისი დამწერლობა გააჩნია იმ სოფლიო 15 დამწერლობას შორის და რომელსაც გააბწყინებ მუსიკალური ბგერებით, არ არის ეს დიდი ხელოვნება? და აი ამიტომ გეუბნები მადლობას, იმიტომ რომ მე როგორც პოეტი, როგორც მწერალი, ჩემთვის ეს არის ბედნიერება, რომელსაც ავიწროებენ ენას ჩემს ასკარ, რა თქმა უნდა, ჩემთვის ტრაგედია ეს და არავის არ უნდა გაუკვირდეს, იმიტომ რომ ყველა პოეტი თავის მშობლიურ ენაზე სამშობლოს უგალობს, თავის ახლობლებს, თავის მეგობრობას, სიყვარულს და რა თქმა უნდა, შენი გიტარა უფრო გიყვარს, სადაც ქმნი ამ ნაწარმოებებს, ვიდრე აი წეგან ჩამოთვლილი როგორი გიტარებიც არ უნდა იყოს, ხო? ის არის შენი სისხლი და ხორცი. შენი ოფლის და სისხლის მარცვლებია ზეთში. შენი და ასია ჩვენთვისაც ლექსი და ამიტომ ქართული ენა ჩვენთვისაც ძვირფასია. მე მინდა ის სწორედ როგორ შექმნი აი ლაღიძის განთია, აი ეს პატარა ისტორია რომ მოყვე. ეს რა არის? ევას ლაღიძე ქართული უსაყვარლესი ძია. ერთ-ერთი მართლა უპატრიცემულესი კომპოზიტორი ჩემთვის. მე ესე იგი როგორც გითხარით, ხო, არაერთი ქართული კომპოზიტორის ნაწარმოები ავაჟღერე გიტარაზე და არ არის ძალიან რთული თემა გახლავთ, ეცეთ, იმიტომ რომ მელოდია რომელიც დაიწერა არა გიტარისტვის და
დაიწერა ამა თუ ინსტრუმენტის ის თუ როგორც სასიმღერო მამათა და ვოკალის ეს ეს გასაზრული არ იყო არა რა თქმა უნდა არა თავისთავად ხდება აი უბრალოდ შეიძლება ვიღაცას წარმოუდგენია რომ სა ძალიან რთულად განსახორცელებელი თემა გახლავთ იმიტომ რომ გიტარის ენით რომ ააჟღეროთ და სწორად გაიჟღეროთ ამ ეს მართლა იყოს სრულფასოვანი ასე ვთქვათ ნაწარმოები ამას ნამდვილად ჭირდება ძალიან რა ვიცი ეხო ყველა თავისებურად დიდი ტალანტი ნუ ხო მე არ გამომივიდა ძალიან ხერხულია საკუთარ თავზე ლაპარაკები ყოველ შემთხვევაში ურთულესი თემა გახლავთ იგივე მაგათაც როდესაც ყავილების ქვეყანას ვამუშავებდი აი ახლა გინდა დაიისი გინდა ყავილების და დაის ვირწურა საერთოდ ეს არის ჩემი უსაყვარლესი უსაყვარლესი ნაწარმოები ურთულესი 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 აი ახლა ხო შეიძლება აი მაგათაც მე მახსოვს როცა შუბერტის ავე მარიას მაგათაც გადავიდა სოფლიო კლასიკაზე ხო აი რაღაც ესეთი ნელი მაგრამ იმდენად მიხდა სიღრმეა იმის დააკრა ის რომ დაიკრას მართლა აი შესუდეს სწორად და სრულფასოვნად ამას შეიძლება სერიოზული ამის უნდა იყოს ზათ უკვე ადამიანის ეს უნდა გაიზარდოს შეიძლება ესეც არის ნაწარმოებები რომელსაც შეიძლება პირველ კლასის უკრავენ და დიდი პიანისტებიც უკრავენ მაგათაც მაგრამ განსხვავება სწორედ იმაშია რომ ის ადამიანი უკრავს სხვა გავლილი გზით და სხვა გამოცდილებით და სხვა მუსიკალობით ამას ამიტომ ბარიტონ რევაზაღიძის შემოქმედება ძალიან მიყვარს და სხვა შეს უნდა გითხრათ რომ შეიძლება გავამხილო საიდუმლო მაგრამ 22-ში მე როგორც მაქვს ცაბოძის პოპორი მაქვს რომელიც დიდი სიყვარულით სარგებლობს ყველგან და ასევე დავამუშავე ასევე ლაღიძის პოპორიც ანუ რევაზ ლაღიძის ასე და ეს იმდენი კარგი სიმღერა რა ამის ნაკრები გამოვიდა 14 წუთიანი და ეს გაიყო შუა და თავში და ბოლოში შესულდება ეს პოპორები უნდა მოისმინოთ და რა თქმა უნდა იქ განთიადეს ნაწილით არის გამოყენებული და დღეს ჩვენ შევთავაზებთ განთიადეს სრულ ვერსიას რომელიც მე დავუკარე ერთ-ერთ ჩემ სოლო კონცერტზე ფილარმონიის დიდ დარბაზში და თვლი რომ ნუ ისეთი ნაწარმოები შექმნა ასე მე მგონი თბილისი როგორც უმღერო და ბატონი რევაზ ლაღიძე მე მგონი იშვიათად და ასევე ქალაქურში მაგათად როგორც ბატონ გიორგი ცაბაძე აი ეს ორი კომპოზიტორი ძალიან თვლი რომ ძალიან განსხვავებული და ძალიან გამორჩეულები იყვნენ ჩვენი ქვეყნისთვის აღალაპარაკო ბევრი კარგი კომპოზიტორი ყავდა და ყავს მაგრამ აი ეს ორი რომელიც ჩვენს ქალაქს თუ რა შეეხება გრანდები ძალიან ნამდვილად ამიტომ მოისმინოთ მოდი ჩემო ძირფასო ტელემაყურებლებო მოისმინოთ ეს ჯადოსნური ჰანგები კიდევ ერთხელ თემურ კვითელაშვილის შესრულებით Thank you.
და ბრავო თემურ ყვითელაშვილს მე ვიტყოდი რომ არა მარტო კიდევ ერთხელ ააშღერა დიდი კომპოზიტორის რეზო ლაგიძის ეს მუსიკა არამედ აკაკი წერეთლის უკდავის ტრიქონები გააცოცხლა მუსიკალურ ხანგებშიც და აი ეს პოეტური მისტერიული დაძაბულობა რაც არის ჩადებული ამ სტრიქონებში, ამ სიტყვებში, აი ესე გადმოღვა რა მუსიკალურ ხანგებად. ეს აი მართლაც ჯადოსნური ვირტუოზული შესრულებაა. ეს არ არის ჩვეულებრივი, ეს ძალიან დიდი ღვთიური ნიჭია და ძალიან დიდი ღვთიური მადლის მატარებელია ეს შემოქმედი, იმიტომ რომ ეს მარტო შესრულება არ არის, კარგად გამიგეთ რა. ეს არის მთელი შენი სულის ამოკნესება და გადატანა გიტარის სიმებზე და ისე მიტანა მაყურებლამდე. ისევე როგორც დიდმა აკაკი წერეთელმა, ისევე როგორც საოცარმა კომპოზიტორმა რეზო ლაღიძემ, აი ასე ბუმბერაზული ჯადოსნური ბგერებით გადმოიტანა და მოხიბლა თემურ ყვითელაშვილმა. ერთმა გაგიმართა გენაცვალე საოცარი შესრულება არაერთი და სადაც არ უნდა მოისმინო, იცით რა არის, ყველგან იტყვირო, ეს არის თემურ ყვითელაშვილი. იგი არავის არ გავს, იმიტომ რომ უაღრესად პრინციპულია თავისი ცხოვრების წესი აქვს და რო იტყვიან თავის თავსაც არინდობს ისეთი მომთხოვნია და ისეთი მოწესრიგებული. ამიტომ მე აბსოლუტურად გეთანხმებით, იცი, ზოგჯერ ამობენ, იცი რა, აი შემოქმედი უნდა იყოს ან როთი აუცილებლად შეიძლება ეწეოდეს, ამებს ათევდეს, რაღაც ეგდოს ბომჟი ცხოვრების. არ არის ეგრე ბატონებო, არ არის ეგრე. ცხონებული ნიკა აგიაშვილი ძახდა ხოლმე გალაქტიონზე, რომ წერზე იმას ისხავდაო, ყველაზე იაფასიანი ღინო იყო 7 ნომერი, ძმისუნი აზდიოდაო, რომ იმათ გონებოდა თუ ჩეკასო, რომ ეს ლოთი იყო და დადიოდა, იმიტომ რომ შეექმნა თავის შედევრები. მე მინდა თქვენი ცხოვრების ერთი პერიოდი გავიხსენო, აი ივერიასთან, თემურ ბასილიასთან, თქვენი ურთიერთობა. ალექსანდრე ბასილიასთან, თქვენი ურთიერთობა ივერიასთან, დიელოსთან, რა ვიცი, რომელი ანსამბლი არის, სადაც თქვენ არ დაგიკვირია და სადაც თქვენი წვლილი არ შეგიტანია დადებითი, მაგრამ მაინც ივერია ეს კიდე ცალკე საუბრის. მე იცით რა არის და ბასილია, რა თქმა უნდა, შესანიშნავი მელოდისტი და წინვალი. მე უბრალოდ აი ჩემი სოლო კარიერის პარალელად მართლა ბედნიერი მოხდა წილად, რომ უამრავ ნიჭიერ და აღიარებულ არტისტთან საქართველოში მის პარალელებს გარეთ მომიხდა თანამშრომლობა. და პირველში სულ ვიწყებ საქართველოს, იმიტომ რომ დარბაზაზე მეკითხებიან საზოგადოებას, ვიზახი ჯერ საქართველოსთან დავიწყო, თუ არა შენ ქალაქში გაკეთებული რაზე მელაპარაკები. აქედან გამომდინარე, მართლა თუ კი რომელიმე კოლექტივი არსებობდა თუ ანსამბლით მომღერალი, მართლა შემიძლია თქვა, რომ აი ყველგან მოღვაწეობდი და თან მომღერლებისთვის კიდევ ყველა კონკურსი თუ რამე ყველა საპასუხისგებლო იქ ყველგან ჩემი გიტარა ჟღერდა. და ნუ ანსამბლები იგივე დავიწყებ, ორერა დიელონ ადრესხე, ივერია თეატრონი, ნუ რომელი ერთი თქვა, არ ვიცი, საქტელადის სიმფონიური ორკესტრი, ყველგან ვიყავი როგორც მიწეული და ძალიან ბევრი კარგი ადამიანი გავიცანი, რა თქმა უნდა, ძალიან ვიმოგზაური მათთან, ძალიან ბევრი სხვადასხვა პატარა ვიყავი, 15 წლიდან უკვე დავდიოდი გასტროლებზე. და ანსამბლი ვერესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ახლა თქვენ მკითხეთ, მე საერთოდ არ მიყვარს მე გამომჩეს ან რაღაც, ხო? იმიტომ რომ ყოველას თავისი პატევი მინდა მივაგო, მაგრამ ბატონ ალექსანდრე ბასილაია, რა თქმა უნდა, ძალიან პატივისცემდი, იმიტომ რომ იყო ძალიან კარგი მელოდისტი სხვათა შორის და მის ცხოვრებაში მისი სურვილი იყო, რომ მე ჩამეწერა რამოდენიმე მისი ნაწარმოები. მე 4-5 ნაწარმოები მის ცხოვრების სიცოცხლეში მოვასწარი. ჩამეწერა. მაგრამ ალბომის ჩაწერა მე მინდოდა რომ ალბომის გაკეთებული ყო არა გიტარისენით მისი მელოდიები. მაგრამ ნუ აღარ მოხდა, იმიტომ რომ მე შეუძლოდ გახდა ბატონ ალექსანდრე. ხო. და მე ესე იგი დაწყმარდიგულ ყვავის არის ირული პიესა და არგო, რომელიც გაკეთებული მაქვს მე გიტარისენით, რომელიც მას ძალიან მოწონდა და მოყვარდა, თავის ალბომში შეიტანა ესე მოწონდა. ხო და ნუ უბრალოდ აი მე ის მინდა გამოყო, რომ საერთოდ მე ყოველთვის ამ სოლო კარიერის პარალელად მაინტერესებდა და მიხაროდა კიდეც, რომ მიწოდნენ და უბრალოდ ჩემი აზრი საინტერესებდა და პლუს კიდე მე ჩემს თანხლებას უკეთებდი იმპროვიზაციით თუ მუსიკალად ვაფორმებდი ჩემი წვლილი შემქონდა და რა თქმა უნდა იყო ესეთი ლეგენდარული ანსამბლები ჩვენს ქვეყანაში, რომლებიც დიდი პოპულარობით სარგებლობდნენ და მე ვარ მოწმე როგორ უყვარდათ ეს
სოლისტები და ეს მომღერლები თუ ეს ანსამბლები ამა თუ იმ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ეს დიდი სიამონება იყო მათთან თანამშრომლობა თავისთავად ცხადია. მოდი, ხო არ მოვისმინოთ ეს. ერთ რაღაცას ვიტყოდი, ბატონიცით, სანამ მოვისმინოთ, მე უბრალოდ არ შემიძლია რომ ვისარგებლოთ თქვენი ეთერი და ყველას მინდა უღმესი მადლობა ვთქვა თანადგომისთვის, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი მირეკავს. მკითხულობს, წარმატებას მისურვებს, მილოცავს, წინასწარ. ყველას უღმესი მადლობა. ახლა ჩვენ სანამ უსმენთ მუსიკალურ ნაწარმოებებს, აი ჩემ მეგობარს მინდა ვთქვა უღმესი მადლობა თამაზს, ბატონ თამაზ არეშიძეს. თამაზ არეშიძე ჩემი ძველი მეგობარია. ანუ ჩემი ბავშვობის მეგობარია. მე აიც რა არის? უბრალოდ წლემა საერთოდ ყველაფერი თავის ადგილზე ყველა თავის ადგილი მიუჩინებოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ კატეგორიად არ მეთანხმები გამოთქვა, თორსა ეძახიან რომ ადამიანი გაფუჭდეს, აა გაფუჭდა ხა. ადამიანი გამოვლინდა, რაც არის, უბრალოდ ცხოვრება მაიძულა, ის ნიღაბი აიხადოს თუ არ აიხადოს, ეს უკვე იზრდებული გახდა. აი მე უბრალოდ აი ბატონი თამაზის არეშიძის აი სახით მე მინდა აი ყველა ჩემ მეგობრებს ყველა სწორგულის მადლობა, ვინც აი ესე ერთგულად აი ადამიანი რომელიც აი მართლა ცდილობს რა გააკეთოს სიკეთე და ესეთი ადამიანი აქ მართლა გამომაჯოს თავის ოჯახთან ერთად და ამიტომ მინდა აი იგივე ხა მაგათაც მინდა თქვა საკონცერტო დარბაზში აი ყველა ცდილობს როგორ შემიწყოს ხელი ახლა კონცერტის წინ ყველა ჩემი სოლო კონცერტი აი ესეთი ხარდაჭერით ყველა პუნქტში ასე თქვა გვერდში მიდგას ხალხი ამიტომ აი თამაზ არეშიძეს უღმესი მადლობა და ყველა იმ ადამიანს ვინც თავის წვლილში აქვს რომ აი შენ რაღაც რაღაცის მოგეხმაროს რაღაც გვერდში დაგიდგეს და შეგეკითხება როგორ ახარ არა მაშინ დარეკავს როცა რაღაც ჭირდება არამედ როცა არ ჭირდება ეს ჩემი დევიზია ყოველთვის რომ დაურეკე და მოიკითხე მაშინ ადამიანი როცა არაფერი არ ჭირდება იქნება სულ შეხოლმე ჭირდებოდეს ხელის იქით მიგნები თქვენზე ერთხელ ჩვენს ვკითხოთ ჩვენ ვალდებულად მოიკითხოთ ადამიანები ესეა ცხოვრება აი საოცარი შინაგანი ნათელი სამყარო წარმოადგენ ამ საოცარმა და მართლაც ვირტუოზმა გიტარისტმა ბატონმა თემურ თელაშვილმა მე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო 22 ოქტომბერს იხსნება თემურ ყვითელაშვილის სახელობის ვარსკვლავი ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ და იმართება საღამოს კონცერტი მისი სოლო კონცერტი და კიდევ ერთხელ მოწმენი გავხდებით იმ ჯადოსნური ბგერებისა და მუსიკალური ფეირვერკისა, რასაც თემურ ყვითელაშვილის შემოქმედება ჰქვია. მე მინდა რომ ასე დავას როგორც დავიწყეთ, ასე დავასრულო ჩვენი გადაცემა წარმატება და სიხარული უსურვო. თანეთათ თქვენს გილოს. უღმესი მადლობა. უღმესი მადლობა. ბატონო მაჩუკა თავის იგნი, უღმესი მადლობა თქვენ. თემურ ყვითელაშვილის თქვენი ცხოვრების პოზიციის გარდა უღმესი მადლობა თქვენ. მე ყოველთვის გეთაყვანებოდი და მიხარია რომ დღევანდელ გადაცემაში ერთად ვიყავით. მადლობა თამაზ არეშიძეს. უღმესი მადლობა თამაზ. თქვენ ბავშვობის მეგობარს, ჩემს მეგობარს, ჩვენ არა ტელეფილმი გვაქვს ერთად გადაღებული ავად სახსენებული რეჟიმის დროს და ძალიან ძვირფასი გადაცემები გავგეკეთებია ტელევიზიის პირველ არხზე. მე ხლა გიტოვებთ ისე მუსიკას შესანიშნავი შემოქმედისა თემურ ყვითელაშვილის მუსიკით დატკბით შემოქართველებო. ნახვამდის.